თბილისიდან ვართ, ჩამოსული დასასვენებლად. ჰაერი ძალიან მოგწონთ. Ну, რაც შეეხება განსხვავებარი, ბელგან სადაც ყოფილვარ, ბორჯომთანაც, მანგლისი, წაღვერი, რავი. სხვათა შორის ძალიან კაი აქ. Ну, ეგ არის ცოტა ფასებია ძვირი გაძვირებული შაშანდელთან შედარებით, რა უკვე 3 წელი ახა ვარ. Ну, მაინც მოყოფილი ვარ. მოწესრიგებით ნენელა კეთდება. მე მგონი პროექტი კაია, დაწყებული და ნახოთ ბოლოს რა იქნება.